Σακάρτελος Πρεζίδεντη Μπάτονι Γιώργη Μαργουελασουίλη. Mogesalmebit, patuçemulo kolegebo, parlamentis tsevrebo. Mivesalmebi chvens dumars, baton sakartvelos prezidents. Mivesalmebi chvens dumrebs, sakartvelos sapatriarkhos tsarmadgenlebs, sakartvelos sva religiuri organizatsiebis konfessiebis tsarmadgenlebs. Mogesalmebit, diplomatiuri korpusis tsarmadgenlebs. Საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს მოგესალმებით. მოგესალმებით მასმედიის წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს რატომღაც ძალიან ბევრი ბრძანდებით, მოგესალმებით. მივესალმები ყველას, ვინც მსვლელობს პარლამენტის დღევანდელ სხდომას, რომლის დღის წესრიგშია ერთი საკითხი. საქართველოს კონსტიტუციის 73-ე მუხლით გათვალისწინებული საკითხი. Საქართველოს პრეზიდენტის მოხსენება ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. Სწორედ ამ მოხსენებისთვის სიტყვა ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს. Მოგესალმებით პატივცემულო დეპუტატებო, სტუმრებო, მივესალმები ერემეყოლებებს. ჩემთვის დიდი პატივია წარსგე თქვენსა და საზოგადოების წინაშე ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებთან დაკავშირებით. მაგრამ სანამ დავიწყებდეთ ამ საკითხებზე საუბარს, გამომდინარე იმ ურთულესი ვითარებიდან, რაც ჩვენს მოძმე ქვეყანაში არის შექმნილი, მინდა გამოხატო ჩემი პოზიცია უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ ყველანი დარწმუნებული ვარ, შეშფოთებული ვართ იმით, რასაც ხედავთ ტელეეკრანებზე, რა რეალობასაც ვადევნებ თვალს. ვითარება უკიდურესად ძიმეა. შედეგების შედეგად დაღუპულია ათობით ადამიანი. Ასობით ადამიანი არის დაჭრილი. ჩვენთვის ასევე ძალიან მძიმე არის ის, რომ უკვე ორი საქართველოს მოქალაქე დაიღუპა ამ შეტაკებების დროს. მინდა გთხოვოთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. Გმადლობთ. უკრაინაში ხელისუფლება გამოიყენა ძალა თავისი მოქალაქეების წინააღმდეგ. გადავიდა იმ ზღვარს, რომლის გადასვლაც დაუშვებელია ნებისმიერი ხელისუფალისათვის. ეს პროტესტი დაიწყო სწორედ იმიტომ, რომ ხელისუფლებამ შეაჩერა ევროპესთან ასოცირებული ხელშეკრულების ხელმოწერა. Სამწუხაროდ, იმის ნაცვლად, რომ უკრაინის ხელისუფლებას გაეღმავებინა პოლიტიკური დიალოგი, მოხდა ძალადობის გამოყენება.
Ucrainis ხელისუფლებას უნდა ეხმარა ყველა ღონე იმისთვის, რომ საზოგადოება გაერთიანებინა და არ დაეპირისპირებინა ერთმანეთთან. Გუშინაც მე მოუწოდებდი პრეზიდენტ იანუკოვიჩს, რომ მას ჯერ კიდევ აქვს ძალიან გადამწყვეტი პოლიტიკური და ხას უსვავ პოლიტიკური და არა ძალადობრივი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა იმისთვის, რომ დაიცვას მთავარი, რაც უნდა დაიცვას უმაღლესმა ხელისუფლებამ. ერთდროულად თითოეული ინდივიდუალური ადამიანის სიცოცხლე და ამავე დროს ქვეყნის მთლიანობა და ერთიანობა. მიმაჩნია, რომ ეს შესაძლებლობა ჯერ კიდევ არ არის დაკარგული, რომ ევროპის ლიდერების აქტიური ჩართულობა ამ პროცესში ტოვებს იმის შესაძლებლობას, რომ მიღწეულ იქნას პოლიტიკური კონსენსუსი და ევროპელი ლიდერების თაოსნობით წამოწყებული პროცესებმა უკრაინის საზოგადოება მიიყვანოს ამ პრობლემის მშვიდობიან გადაწყვეტამდე. მინდა დაუბრუნდე ჩვენ ქვეყანას და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვარო, ჩემთვის პატივია ის, რომ მე გამოვდივარ თქვენს წინაშე, გამოვდივარ საზოგადოების წინაშე და ასევე მნიშვნელოვანი არის ის დამთხვევა, რომ ეს ხდება 21 თებერვალს, პირველი საქართველოს კონსტიტუციის დღეს და იმ დღეს, რომლის ორი წლის, როდესაც ორი წლის წინ ბიძინა ივანიშვილმა კოალიცია ქართული ოცნება წარმოუდგინა საზოგადოებას. უპირველესად მინდა დაუდასტურო ჩემი პატივისცემა ამ პარლამენტს, მადლობა უთხრა მის თავმჯდომარეს და თითოეულ დეპუტატს იმ სამუშაოსთვის, რომელიც იქნა გაწეული გასული წელიწადნახევრის განმავლობაში. 2013 წელს ნოემბერში ამოქმედა ახალი კონსტიტუცია, რომლის ფარგლებშიც შეიცვალა პრეზიდენტის უფლებამოვალეობები, შესაბამისად ჩემი გამოსვლაც და მიმართვის შინაარსიც შეცვლილია. 2013 წელს არჩეული პრეზიდენტი არ არის, როგორც მანამდე იყო ყველასა და ყველაფრის ხელმძღვანელი, არამედ სრულიად განსაზღვრულ ახალ უფლებამოსილებებს ახორციელებს. კონსტიტუციის ახალი რედაქციის დაფუძნებისას, მის პრაქტიკაში გატარებისას, უნიშნულოვანი ესეა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვაფუძნებთ ახალ პრაქტიკას, ახალ ტრადიციებს, იმას, რაც მომავალშიც იმოქმედებს მომავალ ხელისუფლებზე. ამიტომ მე მინდა, რომ ჩვენ ამ პროცესში ვიყავთ უაღრესად პრინციპულნი და ფრთხილად შევქნათ ახალი კონსტიტუციური წონასწორობა და ძალაუფლების შტოებს შორის სწორი ბალანსი. ახალი პრეზიდენტი, გამომდინარე მისი არჩევის წესიდან და საკითხთა წრიდან, რომელიც მის გადაწყვეტის კომპეტენციაში არის, მნიშვნელოვან პასუხისგებლობას ტვირთულობს. პირველ ყოვლისა ეს გამომდინარეობს იქედან, რომ ის არის საყოველთაო საარჩევნო უფლების საფუძველზე პირდაპირ არჩეული ხელისუფლების პირი. ხელისუფლების წყარო ხალხი, პრეზიდენტს ანიჭებს სახელმწიფოს მეთაურის, ქვეყნის ერთიანობისა და ეროვნული დამოუკიდებლობის გარანტის, სახელმწიფოს ორგანოთა ნორმალური ფუნქციონირების უზრუნველყოფელი ინსტიტუტის, სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდლისა და საგარეო ურთიერთობებში ქვეყნის წარმომადგენლის მანდატს. შესაბამისად, კონსტიტუციითვე განსაზღვრული არის პრეზიდენტის ინსტიტუტის დამოკიდებულება ხელისუფლების სხვადასხვა შტოებთან მიმართებაში. პარლამენტთან მიმართებაში პრეზიდენტს აქვს კანონის ხელმოწერა გამოქვეყნების ან ვეტოს უფლება. აღმასრულებელ ხელისუფლებასთან მიმართებაში, რომელისგანაც პრეზიდენტი ამ კონსტიტუციით უკვე გამიჯნულია, მას საკითხთა მთავრობის სხდომაზე დაყენებისა და ამ საკითხთა განხილვაში ეროვნული უსჯიშროების საბჭოს მდივანთან მონაწილეობის უფლება გააჩნია. სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართებაში პრეზიდენტი ნიშნავს საკონსტიტუციო სასამართლოს წევრთა მესამედს, პარლამენტის წინაშე წარადგენს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარესა და ყველა მოსამართლის კანდიდატურას, მონაწილეობს იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტების პროცესში. პრეზიდენტს აგრეთვე გააჩნია მნიშვნელოვანი ვალდებულებები სახელმწიფო თავდაცვისა და უსაფრთხოების საქმეში. ის ხელმძღვანელობს და ნიშნავს ეროვნული უსჯიშროების საბჭოს მდივანს. მთავრობასთან შეთანხმებით თანამდებობაზე ნიშნავს და თანამდებობიდან გადააყენებს საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროს სხვა ხელმძღვანელებს, ამტკიცებს სამხედრო ძალების სტრუქტურას.
Prezidenti ațcadebs da aukvebs saumarsa da sagangebo mdgomareobas, rats gulisqobs mis ara mkholod krizisebis dros arabet mshvidobianobisasats mis gansakutrebul kompetentsias samkhedro zaliabtan mimartebashi. Შეგვიძლია შეჯამების სახით ვთქვათ, რომ სტაბილურ არაკრიზისულ ვითარებაში პრეზიდენტის ხელისუფლების შტოთა შორის ბალანსის, ხოლო კრიზისულ ვითარებაში, მაშინ როდესაც არის დაპირისპირება პარლამენტსა და მთავრობას შორის, სიტუაციის განმუხტვის ფერკეთს ფლობს, ხოლო საომარი და საგანგებო მდგომარეობის შემთხვევაში მართველობით ფუნქციებს ახორციელებს. Ჩვენ ამას ხაზს უსვამთ იმიტომ, რომ ვიცით, რომ უკვე მუშაობს საკონსტიტუციო კომისია, რომლის მიზანიც არის არსებული კონსტიტუციის მოდელის დახვეწა. ჩვენ გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ არსებული მოდელი სავსებით საკმარისი საფუძველია წონასწორობის სამართლებრივი სისტემის დანერგვისათვის. ჩვენ გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ არცერთი შტო ამ მოდელში არ არის დამძიმებული ხელისუფლების განსაკუთრებით ხელისუფლებით იმისთვის, რომ სხვა შტოები დააკრინოს. Არამედ არსებული მოდელის ჩასწორებით სრულიად შესაძლებელია სავსებით დაბალანსებული კონსტიტუციის შემუშავება. ამას მე ხაზს უსვამ იმიტომ, რომ უზენაესი კანონის მდგრადობა არის მნიშვნელოვანი წირაპირობა პოლიტიკური მდგრადობისა და ამ თვალსაზრისით ჩვენ მიგვაჩნდა, რომ კონსტიტუცია წამ და უწმ არ უნდა იცვლებოდეს. ამ თვალსაზრისით ჩემი პრიორიტეტი იყო და არის ვიხემძვანელობ მხოლოდ კონსტიტუციით, გადავდგა ფრთხილი, მაგრამ პრინციპული ნაბიჯები ხელისუფლების სხვადასხვა შტოებთან მიმართებაში. ჩვენ უნდა გახსოვდეს, რომ ჩვენი გამოწვევა არის დღეს ავაგოთ ხელისუფლების წონასწორობით ისეთი სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს სტაბილურ განვითარებას. ამდენად, იმ ისტორიული მომენტიდან გამომდინარე, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, და იმ ვალდებულებიდან, რომელიც მე გამაჩნიანება მომეცით, წარმოგიდგინოთ ჩემეული ხედვა იმისა, სად ვიმყოფებით და როგორ უნდა განვითარდეთ. პირველ რიგში მე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ჩვენი მიზანია ავაშენოთ ქართული სახელმწიფო საქართველოს მოქალაქეებისათვის. ასეთ საქართველოს მე ვხედავ, როგორც თავისუფლების, მრავალფეროვნებაში ერთიანობის, ტოლერანტობის, შესაძლებლობათა შემოქმედების, შრომის, თანხმობის, სოლიდარობის ტრადიციებზე დაფუძნებულ ქვეყანას. როდესაც მე ვსაუბრობ ტრადიციებზე, მე აქ მხოლოდ ფორმალურ ტრადიციებზე არ ვსაუბრობ, არამედ ვსაუბრობ ტრადიციათა იმ სულზე, რომელიც გაზდევს მთელი ჩვენი ქვეყნის ისტორიას. ამ ტრადიციებში მე პროგრესისკენ სწრაფვას, განახლებას, აღორძინების უდიდეს ნიჭს მივიჩნევ. სწორედ ასე, მაშინ როდესაც ჩვენს ირგვლივ ისტორიის განმავლობაში ქრებოდნენ და იქნებოდნენ იმპერიები, ჩვენმა პატარა ერმა სწორედ ამ განახლების ნიჭით პროგრესისკენ სწრაფვით შეძლო თავისთავის შენარჩუნება და თავისი თვითყოფადობის დამკვიდრება. ამ სულისკვეთებით იქმნებოდა ქართული დამწერლობა, ამ სულისკვეთებით ვრცელდებოდა ქრისტიანობა ჩვენ ქვეყანაში, ამ სულისკვეთებით იქმნებოდა ქართული რენესანსი, ასე მოქმედებდნენ თერგდალეულები და თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც ქმნიდნენ 1921 წლის კონსტიტუციას, რომელიც მაშინდელი ევროპისათვისაც კი ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული დოკუმენტი იყო. დიახ, ჩვენ ორიენტირებული ვართ მომავალზე და ამავე დროს ვსწავლობთ სხვებისგან. თუმცა ქართული სახელმწიფოს შერება უპირატესოდ ჩვენს კულტურაში, ინდივიდუალურად საქართველოს მოქალაქეებში, ცხადად შენახულ ჩვენს თვითყოფადობას უნდა ეფუძნებოდეს. ქართველი თავისი ინდივიდუალობის შეგნებით ევროპელია. თავისი ბუნებით დასავლური ცივილიზაციის ნაწილია. მაგრამ სამწუხაროდ დღემდე ჩვენ არ გვეძლეოდა შესაძლებლობა სწორედ ამ ინდივიდუალობაზე დამყარებული ქართული სახელმწიფოს შექმნისა და ქართული ტრადიციების სახელმწიფოებრივ კონტექსში და სახელმწიფო ინსტიტუტებში გადატანისა. მე ღმად წამს, რომ ეს არის დღევანდელი ჩვენი გამოწვევა, რომ ჩვენ დგევართ ამ გზაზე და ამ გზას არ ექნება არავითარი ცვლილება. ამის იმედს მე მაძლევს ის პროცესები, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში ნუსხვის დღიდან დაიწყო. ამ თვალსაზრისით მე ხაზს უსვამ იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან ხელისუფლების ცენტრალური საკითხი, ცენტრალური ღირებულება გახდა ადამიანი, ინდივიდი. ეს არის მთავარი ღირებულება, რომელზეც უნდა დამყარდეს ნებისმიერი სახელმწიფოს შენებლობა. ხოლო ინდივიდს, ადამიანს, ყველაზე მეტად ესაჭიროება თავისუფლება. საუკუნეთა განმავლობაში ჩვენი ქვეყნის
საუკეთესო მართველების, პოეტების, ფილოსოფოსების, პოლიტიკური მოღვაწეობის ორიენტირი სწორედ სახელმწიფოებრივი და ინდივიდუალური თავისუფლება იყო. დღეს ეს გულისხმობს თითოეული მოქალაქის, პოლიტიკური ორგანიზაციის, მედიის, უმცირესობების უფლებათა სრულფასოვან დაცვას, ამ უფლებათა დაცვის თანამედროვე სტანდარტების დანერგვას. ის იმის დანერგვას, რაც წერია ჩვენს კონსტიტუციაში, გაერთიანებული ერების ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციაში, ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში, ევროპის სოციალურ ქარტიაში და სხვა ფუძემდებლურ დოკუმენტებში. ამ დოკუმენტების სულისკვეთების ცხოვრებაში გატარება უნდა იყოს ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი საზოგადოების და ჩვენი პოლიტიკური სპექტრის მიზანი. ამ მხრივ 2013 წელი ჩემი აზრით წარმატებული იყო. 2013 წელს წარმატებით მოხდა ადმინისტრაციულ სახელმწიფოებრივი სტრუქტურების დეპოლიტიზაცია. თვისობრივად შეიცვალა დამოკიდებულება საჯელ აღსრულებით სისტემაში პატიმართა მიმართ, მათი უფლებების და მათი ღირსების მიმართ. შეიცვალა დამოკიდებულება სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების მიმართ. მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა მასმედიაში, მასმედიის ბეჭდვითი თუ ელექტრონული მასმედიის გათავისუფლების თვალსაზრისით. ხელისუფლების დამოკიდებულება უმცირესობის მიმართ ნათლად ევროპულ ყაიდაზე არის ორიენტირებული. და რაც თავარია, 2013 წელს ჩვენ ჩავატარეთ რეალურად თავისუფალი ევროპული სტანდარტის არჩევნები, რაც იქნა ცნობილი არა მარტო ქართული საზოგადოების მიერ, რაც ბუნებრივია მთავარი საზომი არის ამ თვალსაზრისით, არამედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების და დამკვირვებლების მიერაც. მე ამით იმის თქმა არ მინდა, რომ რამე არის მიღწეული და ეხლა უნდა ჩვენ დაუმშვიდდეთ. ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით არასდროს არ შეიძლება ვიყოთ შვიდად და თქვათ, რომ ნიშნული უკვე მიღწეულია. ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, ისევე როგორც თითოეული მოქალაქე, უნდა იყოს მოწადინებული, რომ მუდმივად იყოს ადამიანის უფლებათა სადარაჯოზე და დაიცვას არა მხოლოდ თავისი, არამედ სხვათა უფლებები. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია მართლმსაჯულების სისტემაში განხორციელებული რეფორმა. იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით განხორციელდა რეფორმის პირველი ეტაპი. ამ პირველი ეტაპის ფარგლებში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევის დემოკრატიული წესი იქნა შემოღებული, რომელსაც ხარი დაუჭირა და რომელიც აღიარა ვენეციის კომისიამ. მომავალში განხორციელდება შემდეგი ეტაპი, რომლის შედეგადაც მოსამართლე იქნება ბევრად უფრო დამოუკიდებელი და ბევრად უფრო დაცული. კონსტიტუციის მიხედვით მე უკვე დავნიშნე იუსტიციის საბჭოს ერთი წევრი. ჩემი კომპეტენციის ფარგლებში თანამშრომლობ იუსტიციის სამინისტროსა და უზენაეს სასამართლოსთან. ამავე დროს მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ სისტემის წინაშე დგას სერიოზული გამოწვევა. პირველ რიგში ეს არის სასამართლო ხელისუფლების მიმართ მდობის ამაღლება, ხოლო მეორე მხრივ ეს არის გამოძიების პროცესში მხარეების თანასწორობის პრინციპის სრული უზრუნველყოფა და მისი სიცოცხლეში დანერგვა. თავისუფლების ერთ-ერთი მთავარი ადამიანის ღირებულებების, თავისუფლების სრულფასოვანი განხორციელება ხდება არამხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანები დაცულები არიან ზეწოლისგან, არამედ თავისუფლება ხორციელდება მაშინაც, როდესაც თითოეული მოქალაქე ჩართულია და თანამონაწილეა ქვეყნის მართლობის პროცესისა. ამ მხრივ უმნიშვნელოვანესი არის თვითმართველობა, რადგანაც თვითმართველობა ის პირველი გაჩერებაა, როდესაც ინდივიდუალური ადამიანი ეხება დემოკრატიულ პროცესებს, ეხება დემოკრატიულ სისტემას და ხედავს, თუ რა სარგებელი არის ამ სისტემაში. მივესალმები იმას, რომ პარლამენტმა თვითმართველობის კოდექსი მიიღო და ამ რეფორმამ კოდექსის სახე შეიძინა. თუმცა თქვენ იცით, რომ რეფორმა კოდექსის მიღებით მხოლოდ იწყება და შესაბამისად 2014 წელს ჩვენს წინაშე დგას უმნიშვნელოვანესი ამოცანა, არამხოლოდ ჩავატაროთ თვითმართველობის არჩევნები, არამედ რეალურად ავამუშაოთ თვითმართველობის სისტემა. მივესალმები იმას, რომ მერები და გამგებელები ახლა უკვე პირდაპირი წესით არიან არჩეულები, იქნებიან არჩეულები. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ 2014 წლის თვითმართველობის არჩევნები უნდა იყოს თვისობრივად
უკეთესი და არა ნაკლები 2013 წელს ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების. ეს უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური გამოწვევაა, რომლის შედეგადაც ჩვენ რეალურად დავასრულებთ 2012 წელს დაწყებულ პროცესს დემოკრატიის კონსოლიდაციისა ჩვენ ქვეყანაში. აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკურმა ძალებმა, სადამკვირვებლო მისიებმა, საზოგადოებამ არ გაიგოს უცებ არჩევნების შესახებ, არამედ დაიწყოს არჩევნებისთვის დროული მზადება, მინდა მოგახსენოთ, რომ არჩევნები დაინიშნება მიმდინარე წლის 15 ივნისს. შესაბამის განკარგულებას მე მოვაწერ ხელს იმის მერე, რაც თქვენ პარლამენტი მიიღებთ საარჩევნო კოდექსს. თვითმართველობა უმნიშვნელოვანესი არის ჩვენნაირი ეთნიკურად და რელიგიურად მრავალფეროვანი ქვეყნისათვის. რადგანაც ეთნიკური, რელიგიური, სოციალური ჯგუფების ეფექტური ჩართვა სახელმწიფოს მართველობაში, თანამონაწილეობის შეგრძნების გაზრდა, იმისი შეგრძნება, რომ რეალურად ყველანი ერთად მართავთ და ვანვითარებთ ჩვენ საერთო ქვეყანას, არის ის, როგორც რეალურად შეიძლება აყვავდეს და გაძლიერდეს ჩვენი ქვეყანა. ჩვენივე ისტორიაში, მაშინ როდესაც ყველაზე წარმატებული საქართველო იქმნებოდა, ეს იყო ყოველთვის მრავალფეროვნების გაერთიანებაზე ორიენტირებული ერთობა. ასე ქმნიდა გაერთიანებულ ძლიერ საქართველოს ჩვენი ყველაზე ძლიერი მეფე და დიდი მეფე დავით აღმაშენებელი. ამ ტრადიციებზე ხორციელდებოდა და ვითარდებოდა ჩვენი კულტურა. ამიტომაც ჩვენ ქვეყანაში საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობენ და თან არსებობენ სხვადასხვა კონფესიების, სხვადასხვა რელიგიური შეხედულებების, სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის ადამიანები. ეს ხორციელდებოდა ქრისტიანულ ქვეყანაში. დიახ, შემწყნარებლობა უპირველესად სწორედ ქრისტიანული ფასეულობა და ტრადიცია. მართლმადიდებლური ეკლესიის როლი, რომელიც ხაზგასმულია ჩვენს კონსტიტუციაში, მნიშვნელოვანია ჩვენს სულიერ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ეს როლი ყავის და ვითარდება სწორედ ქართული ტრადიციების და ქართული ტოლერანტობის ფარგლებში. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩემთვის აღმაფრთოვანებელია საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ხელმძღვანელის პოზიცია, როდესაც საქმე ეხება ეთნიკურ ან რელიგიურ ჩაგვრას. მე მინდა გავიხსენო ის სიტყვები, რომელიც პატრიარქმა წარმოთქვა ერთი ჯგუფის მიერ მუსლიმ მოქალაქეებთან დაკავშირებით, როდესაც ისინი იქნენ დაჩაგრული. თუ რაიმე სახის შეზღუდვა ექნება, თბილისში ჩამოვიდნენ და ლოცვა მუსლიმანური წესით საპატრიარქოში აღავლინონ. ეს არის ის პოზიცია, რომელიც ნამდვილად ჩვენ ქართულ ტოლერანტობის ტრადიციას აგრძელებს. მრავალფეროვნებაში და ტოლერანტობაში მე ბუნებრივია ვგულისხმობ არა მხოლოდ ეთნიკურ და რელიგიურ საკითხებს, არამედ პოლიტიკურ შეხედულებათა მრავალფეროვნებასაც. ჩვენ ვაშენებთ და უნდა გავაგრძელოთ მშენებლობა მრავალ პოლიტიკური, სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების, საზოგადოებისა, იქ სადაც პოლიტიკური ძალები და პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს ეკიშპებიან, ერთმანეთს ეკონკურენტებიან, უფრო სწორედ, ხალხის პოზიციის და მხარდაჭერის მოსაპოვებლად. ამ თვალსაზრისით მე ვიცი, რომ უმცირესობის მხრიდან არსებობს სერიოზული კრიტიკა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შარშან ჩვენ შევძელით ერთის მხრივ გაგვეძლო იმისთვის, რა მოთხოვნაც იყო ქვეყნის შიგნიდან და ამავე დროს გაგვეძლო იმ წნეხისგანაც იყო გარედან და არც ერთი მომენტით არ გადავხრილიყავით პოლიტიკური დევნის ან პირიქით პოლიტიკური ნიშნით შემწყნარებლობის მიმართ. ის პროცესები, რომლებიც განხორციელდა საქართველოში, სამართლებრივი პროცესები იყო და არის საფუძველი სამართლებრივი სახელმწიფო აშენებისა. თავისუფლება და ჩართულობა ჩვენი ქვეყნის განვითარებაში ერთიან ორგანიზმად აყალიბებს ჩვენ საზოგადოებას. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანები არიან ერთის მხრივ თავისუფალი, ხოლო მეორეს მხრივ არიან ჩართულები ქვეყნის მართვასა და ერთობლივ განვითარებაში. მაგრამ ეს პროცესი ბოლომდე ვერ განხორციელდება, თუ მნიშვნელოვნად არ შემცირდა შემოსავლებისა და კეთილდღეობის უთანასწორობის მაღალი დონე, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან მაღალია ჩვენ საზოგადოებაში. ხელისუფლების სოციალური პასუხისგებლობაც ჩვენი
ისტორიული ტრადიცია. შოთა რუსთაველი, რომელიც აღწერს იდეალურ მართველს, ასე ახასიათებს მას: მიეც გლახახთა საჭურჭლე ათავისუფლე მონები, შენ დაამდიდრე ყოველი ობოლი არას მქონები. ეს სოციალური თანასწორობა არის ის გზა, რომელიც კიდევ უფრო გააერთიანებს ჩვენ საზოგადოებას. ამ პრობლემის გადაჭრის ორ ყველაზე რეალურ საშუალებას ვხედავ. ერთის მხრივ, უნდა შევცვალოთ ის ფაქტორები, რომლებიც აღნიშნულ უთანასწორობას აპროვოცირებს და უზრუნველყოთ კონკურენციის მაღალი სტანდარტი. კონკურენციის შედეგად ბუნებრივია, გაჩნდება მეტი ბიზნესი, გაჩნდება მეტი დასაქმების ადგილი. მაგრამ აგრეთვე უთანასწორობა უნდა დაძლეულ იქნას საბიუჯეტო ხარჯების მიზნობრივი ხარჯვით. ამიტომ მივესალმები ამ სფეროში უდიდეს სამუშაოს, რომელიც განხორციელებულ იქნა. თვალსაჩინოება ამ თვალსაზრისით არის 2013 წლის და 2014 წლის ბიუჯეტები, რომლებიც სოციალურად არის ორიენტირებული და მოსახლეობის სოციალურ დაცვაზე არის მიმართული. როდესაც ხელისუფლება ზრუნავს მოქალაქის ჯანმრთელობაზე, ზრუნავს მის კეთილდღეობაზე, ეს მაღალი პოლიტიკური ცნობიერების ნიშანია. ამიტომ მივესალმები მასშტაბურ პროექტ საყოველთაო დაზღვევისა, რომელიც ამ პოლიტიკის ერთგვარი სიმბოლო გახდა. პენსიების, შრომითი უფლებების დაცვის, დაცვის უკეთესი სისტემის შექმნა, განსაკუთრებით ზრუნვა დევნილებზე, ვეტერანებზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე არის ის, რითიც ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სვლა. ეკონომიკური ზრდის საერთო ტენდენციებთან ერთად თანდათან უთუოდ ეს უფრო ხელშესახებ შედეგებს მოგვითხავს. მე მინდა იგივე კონტექსში გავაგრძელო მსჯელობა სოფლის განვითარების პროექტზე. მივესალმები ამ პროექტს, რადგან ამ პროექტმა მნიშვნელოვანი ცვლილება შეიტანა სოფლად მაცხოვრებელი ადამიანების ცხოვრებაში, ასი ათასობით ადამიანის ცხოვრებაში. ამ პროექტის შედეგად სოციალურად ბევრი ოჯახი წელში გაიმართა და შეიქმნა შესაძლებლობა იმისა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი სოფლად რეალურად გაძლიერდეს და გახდეს რეალურად მომუშავე. ეს პროექტი მოსახლეობის უდიდეს მხარდაჭერას იჭერს. მხარდაჭერა არის მოსახლეობას. ამ პროექტის შედეგად სრულიად შესაძლებელია დაიძინოს ის შიში, რომელიც არსებობდა ხვანინდელი დღის მიმართ. გაჩნდეს ის ოპტიმიზმი, რომლითაც ჩვენი ქვეყნის მომავალი მშენებლობა უნდა გავაგრძელოთ. ოპტიმიზმი ბუნებრივია ცოდნის და საკუთარი უნარების გამოყენებას ეფუძნება. ჩვენი ხალხის ნიჭიერება არის ის ერთ-ერთი მთავარი კაპიტალი, რომელზეც ოდითგანვე იზრდებოდა და ვითარდებოდა ჩვენი კულტურა. განათლება და მეცნიერება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათი იყო, როდესაც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს მსოფლიო რუკაზე წარმოვაჩენდით. გელათისა და იყალთოს აკადემიები ის უძველესი საგანმანათლებლო კერებია, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ. ამიტომ მივესალმები განათლების სისტემაში განხორციელებულ რეფორმებს ხელმისაწვდომი და ხარისხიანი განათლების მიმართ. მივესალმები ამ რეფორმების გაგრძელებას დასავლური სტანდარტების განათლების სისტემის შესაქმნელად. ამასთან ერთად, საქართველოში და ყველგან მსოფლიოში ადამიანები მაშინ არიან თავისუფალნი, როდესაც საკუთარი თავის რეალიზაციის საშუალება აქვთ. ეს კი მხოლოდ ეკონომიკურად გამართულ საზოგადოებაში არის შესაძლებელი. ჩვენ ვიცით, რომ 2013 წელი იყო რთული, რადგან ამ პერიოდში იყო გარდამავალი პერიოდი. ამ გარდამავალი პერიოდის პროცესში ბიზნესი განთავისუფლდა წნეხისაგან და ამავე დროს დაიწყო რეალურად საკუთრების უფლების დაცვა. ბუნებრივია, ბიზნესი, რომელიც შედარებით მთხალი ამ შემთხვევაში, იყო გარკვეული შეკავება ინვესტირების თვალსაზრისით, რამაც რეალურად ქვეყნის ეკონომიკური ზრდა შეანელა. ამავე დროს მინდა ხაზი გაუსვა, რომ მთავრობის ეკონომიკური გუნდი აქტიურად მუშაობდა ამ პრობლემის დასაძლევად. და პოლიტიკური სტაბილურობის ფონზე ქვეყანაში წლის მეორე ნახევარში ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეული გაჯანსაღება მოიტანა ამან ეკონომიკურ პროცესებში. ბუნებრივია, არსებული პრობლემები აისახა ბიუჯეტზეც. მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დაგეგმილი ეკონომიკის 6%-იანი ზრდის ფონზე, რომელიც არის დაგეგმილი მსოფლიო ბანკის მიერ, ეს პრობლემები იქნება დაძლეული და ჩვენი ეკონომიკა გაჯანსაღებას მომავალშიც გააგრძელებს. აქ მინდა ხაზი გაუსვა იმას,
რომ ჯანსაღი ეკონომიკა განვითარებულ ქვეყნებში გულისხმობს მცირე და საშუალო ბიზნესის დიდ წილს ეკონომიკურ პროცესებში. სამწუხაროდ, ჩვენთან წილი მცირე და საშუალო ბიზნესისა არის ჯერ კიდევ დაბალი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ კონკურენციის გაღმავების თვალსაზრისით მიღებულ იქნა შესაბამისი კანონმდებლობა, გატარდეს შესაბამისი რეფორმები, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის წილი ჩვენს ეკონომიკაში გაიზარდოს. ასევე მნიშვნელოვან ფაქტორად მიმაჩნია საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია, ინვესტიციების მოზიდვა და ახალი ტექნოლოგიების შემოღება. სწორედ ორივე ეს ძირითადი მიმართულება იქნება სრულიად შესაძლებელი და ხელშესახები იმის მერე, რაც ევროკავშირთან ღმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება იქნება ხელმოწერილი. იგივე ამ ხელშეკრულების პირობებში ჩვენ შესაძლებლობას შევქმნით დიდი ინვესტიციებისა საქართველოში, რადგანაც იქნება უზრუნველყოფილი ძალიან სტაბილური და ძლიერი ევროპის ბაზარი. აქვე აღსანიშნავია ის, რომ ეკონომიკის განვითარების კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ტენდენცია საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა. საქართველო ისტორიულად, გეოპოლიტიკურად აბრეშუმის გზის ერთ-ერთი მთავარი ქვეყანა იყო. ამ პროცესს ჩვენ ნელ-ნელა ვუბრუნდებით და აქტიურად ვიმკვიდრებთ ევროპასა და აზიას შორის რეგიონალური თანამშრომლობის საიმედო პარტნიორის როლს. ამ თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესია შავი და კასპიის ზღვების აუზების თანამშრომლობა ამ ეკონომიკების ერთიან ენერგო და სატრანსპორტო ტრანსნაციონალურ პროექტებში ჩართვა. ასეთი პროექტების განხორციელება ეკონომიკურ სარგებელს მოგვიტანს პირველ რიგში ტრანზიტიდან, მაგრამ ასევე შექმნის შესაძლებლობას თანამდებობრივი მცირე და საშუალო წარმოების განვითარებისათვის ადგილობრივი მოსახლეობის დასასაქმებლად, გაგვიზდის დასაბეგრ ბაზარს. გარდა ამისა, ასეთი ტიპის პროექტები ბევრად უფრო უსაფრთხოს ხდის ჩვენს რეგიონს და ჩვენ რეგიონთან მიმართებაში დიდ შესაძლებლობას ქმნის იმ თვალსაზრისით, რომ რეგიონი ხდება თანამშრომლობის და ეკონომიკური შესაძლებლობების რეგიონი. სულ ახლახანს თურქეთისა და აზერბაიჯანის პრეზიდენტებთან შეხვედრისას ჩვენ სწორედ ამ საკითხებს ვაანალიზებთ. ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ერთიანი ხედვა რეგიონთან მიმართებაში და ერთმანეთის როლთან მიმართებაში. ჩვენ დავსახეთ ერთობლივი რეგიონალური თანამშრომლობის პერსპექტივები. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ხედავთ პოტენციალს არა მხოლოდ ახალი ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებაში, არამედ ასევე რეგიონის შესაძლებლობათა გაზრდაში. ჩვენი მიზანი არის, რომ ათეულობით ქვეყანა ევროპაში და აზიაში და ათეულობით მილიონი ადამიანი ევროპაში და აზიაში დავაკავშიროთ ერთმანეთთან ამ ინფრასტრუქტურული პროექტებით, შესაბამისად გავხდეთ მათი კეთილდღეობის, განვითარებისა და მათი ინტერესის საგანი, რაც უნებრივია ზრდის იმ შესაძლებლობას, იმ დაცულობას, რომელიც აქვს ჩვენ ქვეყანას. ზრდის დემოკრატიისა და კეთილდღეობის შენარჩუნების და განვითარების შესაძლებლობებს. დემოკრატიასა და კეთილდღეობას კი ეკონომიკური წინსვლა და წლიდან წლამდე მაღალი ტემპის შენარჩუნებაც სჭირდება. ამისთვის საჭირო არის გაბედული ნაბიჯები და რაც თავარია კოორდინირებული ეკონომიკური ხედვა. ჩვენ ვიცით, რომ ხელისუფლების ეკონომიკურმა გუნდმა უკვე გამოაქვეყნა თავის ეკონომიკური ხედვის პირველი ვარიანტი. მე მივესალმები ამ ხედვის დეტალურ ანალიზს, მის დახვეწას და იმას, რომ საბოლოოდ დახვეწილი დოკუმენტით ქვეყანა განვითარდება და გადაჭრის იმ ეკონომიკურ სირთულეებს, რომელიც ჩვენს წინაშე დგას. სწორედ ამ ეკონომიკური სირთულეების გადაჭრა შექმნის მეტ სამუშაო ადგილს და გადაწყვეტს ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრობლემას 10,000-ობით ქართველის სამშობლოში დაბრუნების საკითხს. სტაბილური განვითარებისა და ეროვნული უსაფრთხოების მთავარ პრობლემად კიდევ რჩება დარღვეული ტერიტორიული და საზოგადოებრივი მთლიანობა. 2013 წლის მარტში ამ პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომლის მიხედვითაც
ყველაზე მკივნეული პრობლემები ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისა გადაწყდა, რომ უნდა იქნას მოგვარებული მშვიდობიანი გზით. ის რომ ამ პრობლემების მოგვარება სწორედ მშვიდობიანი გზით უნდა განხორციელდეს და დიპლომატიური საშუალებებით განხორციელდეს, უმნიშვნელოვანესია და ამ კურსის უცვლელობის შეცვლა უმნიშვნელოვანესია. ეს კურსი ეფუძნება სახელმწიფო სუვერენიტეტის საზღვრების ურღვეობის, არაღიარების პოლიტიკის გაძლიერებისა და ქვეყნის დეოკუპაციის პრინციპებს. ამ კურსის გაგრძელების პროცესში ერთ-ერთი მთავარი საკითხი, ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ჩვენს მიერ იქნება გადასაჭრელი, იქნება დევნილებისა და ტოლერების უპირობა და უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნება. უმნიშვნელოვანესია, რომ გააქტიურდეს გაეროსა და ეუთოს როლი ამ პროცესში და ეს ხალხი დაუბრუნდეს, ჩვენი თანამემამულეები დაუბრუნდნენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებს, საიდანაც იქნენ გამოდევნილნი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აღარაღიარების კურსი არ ნიშნავს იზოლაციონის. თანამოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, უნდა მიუცეს შესაძლებლობა საქართველოს ევროპული კურსიდან მიიღონ პირდაპირ სარგებელი. ურთიერთობის აღდგენის პარალელურად ოკუპირებული ტერიტორიების მოსახლეობა საქართველოს ხელისუფლების შეწყობით, ხელშეწყობით უნდა ჩავრთოთ ევროკავშირთან ერთობლივ ეკონომიკურ, სავაჭრო, საგანმანათლებლო, ჰუმანიტარულ პროექტებში, რომლებიც განსაზღვრულია სახელმწიფო სტრატეგიის ჩართულობა თანამშრომლობის გზით. აფხაზ და ოს თანამემამულეებს მინდა მიმართო იგივე სიტყვებით, რითიც მიმართე ჩემი წინა საარჩევნო საპროგრამო გამოსვლის დროს. ჩვენ გთავაზობთ ევროპულ ქვეყანას თავისუფალ, განვითარებულ, დემოკრატიულ და მშვიდობიან სახელმწიფოში ცხოვრებას, რომელიც იქნება მისი ყველა მოქალაქის კეთილდღეობის, ეთნიკური, რელიგიური და კულტურული იდენტობის შენარჩუნების და მათი პოლიტიკური უფლებების ხელშეწყობის გარანტი. მაგრამ ასევე მინდა მიმართო ოკუპირებული ტერიტორიების დე-ფაქტო რეჟიმის ხელმძღვანელებს. ნუ წახვალთ საკუთარი ხალხის სასიცოცხლო ინტერესების წინააღმდეგ. ნუ ეცდებით ახალი ბარიერების შექმნას იმ ხალხებს შორის, რომლებსაც მრავალსაუკუნოვანი ერთიანი სახელმწიფოებრიობა აკავშირებს. ჩვენი ერთიანობა მრავალი შეცდომითა და გარე ძალების უხეში ჩარებით იქნა დარღვეული. რას ყველას ძალიან მძიმედ ჩვენივე ხალხის სისხლის ფასად დაგვიჯდა. დღეს საფრთხის ქვეშ გას აფხაზებისა და ოსების იდენტობა და თვითყოფადობა. იმის დაცვის ყველაზე მყარ გარანტიას ჩვენი ერთიანობა და ერთად ცხოვრება წარმოადგენს. ამიტომაც თუ თქვენთვის ოდნავ მაინც ვიფასია აფხაზების, ოსების და ზოგადად ამ ტერიტორიებზე მაცხოვრებელი მოსახლეობის მომავალი, ნუ მოაქცევთ მათ იზოლაციაში. მე მინდა დაუბრუნდე იმას, როგორ და რანაირად განვითარდება ჩვენი ქვეყანა მომავალში. ეს იქნება ეკონომიკურად სტაბილური, მდგრადი და პოლიტიკურად თავისუფალი ქვეყანა. ეკონომიკურად და პოლიტიკურად სტაბილური, ერთიანი და განვითარებული საქართველო რეგიონში არის თანამშრომლობის გარანტია. არის ეკონომიკური პროექტების, კულტურული პროექტების განვითარების წინაპირობა. არის კეთილმეზობლობის წინაპირობა. ეს ესმით ჩვენს მეზობლებს. ეს ესმის მთელ პროგრესულ კაცობრიობას. ამის დამტკიცებას ვცდილობთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად რუსეთის ფედერაციის ხელმძღვანელებისთვის. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვაჩვენოთ, რომ საქართველოსთვის პრობლემების შექმნით რუსეთში არც ერთი პრობლემა არ გვარდება, არამედ შესაძლოა პირიქითაც. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვაჩვენოთ, რომ დალაგებული, ეკონომიკურად წელში გამართული, სტაბილური საქართველო, რომელმაც გააკეთა თავისი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი, არ ნიშნავს ვინმეს წინააღმდეგ გაერთიანებას. ჩვენ ვაშენებთ მშვიდობიან და დემოკრატიულ ქვეყანას, რომლის მიზანიც არის კეთილმეზობლობა, ოღონდ იმის საფუძველზე, როდესაც იქნება დაცული ჩვენი სუვერენიტეტი და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა ამ ღირებულების პატივისცემის ფონზე. ამ რაციონალური მიდგომით ჩვენ შევცვალეთ წინა ხელისუფლების აგრესიული რიტორიკა, რომელსაც არავითარი შედეგი არ ჰქონდა.
ჩვენი დასავლურობა ჩვენ არა ვინმესთან დაპირისპირებით, არამედ საკუთარ უნიკალურ ევროპულ იდენტობაზე ავაგეთ. ამ პროცესში ჩვენ დავიწყეთ შარშან დიალოგის ახალი ფორმატი გავხსენით რუსეთთან, რომელშიც იყო საუბარი ეკონომიკურ და კულტურულ საკითხებზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ პროცესში გარკვეული წინსვლა შეიმჩნეოდა. თუმცა მართულ ხართების შენებლობამ და 11 კილომეტრიანი საზღვრის ზონის გადაწევამ ამ პოზიტივს სერიოზული ზიანი მიაყენა. ამავე დროს ჩვენ კვლავ აცხადებთ მზადყოფნას გავაღმავოთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად რუსეთთან დიალოგი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პარალელურად. საქართველოს ეროვნული ინტერესების, საერთაშორისო აღიარებული საზღვრების, ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის პრინციპების სრული პატივისცემის გათვალისწინებით. ამ პრინციპებზე დაფუძნებით ვაპირებთ ჩვენ გადავჭრათ ეს ურთულესი პრობლემები. ჩვენ ვიცით, რომ ეს ძალიან რთული გზა არის, მაგრამ ამავე დროს ეს ერთადერთი გზაა. საქართველო, ჩვენი ქვეყანა, ხშირად ყოფილა სხვადასხვა იმპერიების მიერ დაპყრობილი. ხშირად ჩვენი ისტორია ვითარდებოდა ჩვენი თვითყოფადობის საწინააღმდეგოდ. მაგრამ როგორც კი ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, მაშინვე ჩვენმა საზოგადოებამ საკუთარი მომავალი ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში იპოვა. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი ევროპულობა არის არა კონიუნქტურული გადაწყვეტილება, არამედ ის ბუნებრივი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენს ერს ისტორიის განმავლობაში ბევრჯერ მიუღია. ჯერ კიდევ ძველი ბერძნები ჩვენ გვაღიარებდნენ ევროპულ ერად. ქრისტიანულ-იუდეური კულტურის ნაწილი ჩვენ არა მხოლოდ ვიყავით, არამედ აგრეთვე ვქმნიდით ამ კულტურას. ამიტომაც ევროპა ჩვენი ოჯახია, ჩვენი ღირებულებებია, ჩვენი მომავალია. ამავდროულად ის ჩვენი თვითყოფადობის შენარჩუნების საუკეთესო გარანტიაა. პოსტსაბჭოური ქვეყნიდან ევროპულ სახელმწიფომდე ასეთია დღეს ჩვენი ისტორიული პოლიტიკური მისია. ამ გზაზე ჩვენ გადავდგით უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი შარშან ნოემბერში ვილნიუსში, როდესაც მოვახდინეთ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება. ჩვენი მიზანი ახლა არის უმოკლეს ვადაში მოვახდინოთ ამ ხელშეკრულების ხელმოწერა, რის შედეგადაც საქართველო გახდება სამხრეთ კავკასიაში ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ევროკავშირთან ამ ტიპის ურთიერთობა აქვს გაფორმებული. ვილნიუსში ევროპელ ლიდერებთან შეხვედრების დროს მე დავინახე, რაოდენ დიდია ის მხარდაჭერა, რაოდენ დიდია ის გულშემატკივრობა, რომლებთაც ევროპელი ქვეყნების ხელმძღვანელები გულშემატკივრობენ საქართველოს და მის ევროპულ არჩევას. ამიტომაც მე, როგორც სახელმწიფოს მეთაური, სრული წმენით ვაცხადებდი და ვიმეორებ: საქართველოში ევროპული არჩევანი არასდროს გადაიხედება. არასდროს საქართველოში საზოგადოება და პოლიტიკური სპექტრი არ დაუპირისპირდება ერთმანეთს ამის გამო. და კიდევ ერთხელ, არა იმიტომ, რომ ეს მაინც და მაინც პოლიტიკური სპექტრის არჩევანია, არამედ იმიტომ, რომ ეს არჩევანი გაკეთებულია ჩვენი წინაპრების მიერაც. და ამ გზაზე ჩვენ ძალიან მტკიცედ ვდგევართ. 2014 წელს უნდა გაღმავდეს და გამკიცნეს ჩვენი თანამშრომლობა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან შეერთებულ შტატებთან. ამ თვალსაზრისით ჩვენ მოქმედებთ სტრატეგიული ქარტის ფარგლებში, რომლის შესაძლებლობები ჯერ კიდევ არ არის ამოწეული და რომელსაც კიდევ დიდი შესაძლებლობები აქვს, პერსპექტივა აქვს. საგრძნობლად ვითარდება თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში. გაიმართა შეხვედრები ორი ქვეყნების თავდაცვის მინისტრებს შორის. 2013 წელს საქართველოში რამდენჯერმე გაიმართა შეერთებული შტატების ერთობლივი სამხედრო წვრთნები. 2013 წელს აგვისტოში კი ხუთწლიანი პაუზის შემდეგ პენტაგონში გაიმართა საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თავდაცვის უცხოების ხელმძღვანელთა შეხვედრა. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს შეერთებულ შტატებთან უფრო ფართე ეკონომიკური თანამშრომლობისაც, რომელიც გახსნის ბაზარს და ერთდროულად მოიზიდავს ინვესტიციებს. ჩვენ იმედი გვაქვს ურთიერთობის გაღმავებისა, სახელმწიფოს ხელმძღვანელებს, დეპუტაციას,
ჯგუფებს, სხვადასხვა პროფესიულ ჯგუფებსა და რა თქმა უნდა საზოგადოებას შორის. ამ მიმართულებით 2014 წელს მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. აქვე მინდა აღნიშნოს სტაბილური და უსაფრთხო საქართველოს მშენებლობა ნატოს პროცესში, შენობლების მომავალს ნატოს პროცესში ვხედავ. დაცული მოქალაქე, დაცული საზოგადოება, დაცული სახელმწიფო, ეს არის ნატოს უმთავრესი სტანდარტი, რომლის მიმართულებითაც უნდა განვითარდეს კიდევაც ჩვენი თავდაცვის უნარიანობა. 2013 წელი მნიშვნელოვანი იყო ამ თვალსაზრისით, ნატოსთან დაახლოების თვალსაზრისით. ნატოს ჩვენი ვიყავით მიღებული ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში და საუკეთესო შეფასებები მივიღეთ 2013 წლის ეროვნული პროგრამის შესრულებისათვის. აქვე ხაზგასასმელი და აღსანიშნავია ნატოს სამხედრო კომიტეტის ვიზიტი საქართველოში. ეს ხაზს უსვამს ჩვენი თანამშრომლობის განსაკუთრებულ ხარისხს. თქვენ იცით, რომ ჩვენი ჯარისკაცები გმირულად მსახურობენ ISAF-ის მისიაში. მინდა საგანგებოდ მადლობა უთხრა მათ ამ სამსახურისთვის და საუკუნო ხსოვნა მათ, ვინც ამ სამსახურში სიცოცხლე დაკარგა. ამ მისიის შედეგად ჩვენ ყავს 11000-ზე მეტი სამხედრო ქვეითის სტანდარტების შესაბამისად მომზადებული ჯარისკაცი. 2014 წლის შემდეგაც ჩვენ გავაგრძელებთ მონაწილეობას ამ მისიაში და 2015 წელს ასევე ჩავერთვებით ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში. ჩვენი ნატოსთან თანამშრომლობა გრძელდება იმ თვალსაზრისითაც, რომ საქართველომ შესთავაზა ალიანს ISAF-ის ძალების ავღანეთიდან გამოყვანის თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ოპტიმალური სატრანსპორტო გზა. 2000 და ამ თვალსაზრისით შესთავაზა ჩვენი ინფრასტრუქტურა ძალების გამოსაყვანად. 2014 წლის სექტემბერში დაგეგმილია ნატოს სამიტი. ჩვენი საზოგადოება, ისევე როგორც ხელისუფლება, ელოდება ამ სამიტზე ჩვენი თანამშრომლობის, მრავალწლიანი თანამშრომლობისა და თანამონაწილეობის თვალსაზრისით ეფექტური ნაბიჯების გადადგმას საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. ჩვენ ასევე მზად ვართ გაეროსა და ევროკავშირის მისიებში მონაწილეობისათვის. 2013 წელს ვილნიუსში ხელი მოეწერა ჩარჩო ხელშეკრულებას ევროკავშირის კრიზისის მართვის ოპერაციებში საქართველოს მონაწილეობის თაობაზე. ჩვენ სამ ოპერაციაში მონაწილეობაზე მივიღეთ მოწვევა, რაზეც საქართველო მხარი დაუჭირა. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ მისიებში მონაწილეობა ზდის როგორც გლობალურ უსაფრთხოებას, ასევე ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასაც. შესაბამისად, მე როგორც საქართველოს შეარაღებული ძალების მთავარსარდალი, მიზანშეწონილად მივაჩნევ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის სამშვიდობო ოპერაციაში საქართველოს შეარაღებული ძალების ქვეითი ასეულის გაგზავნას და მიმართავ საქართველოს პარლამენტს მხარი დაუჭიროს აღნიშნულ გადაწყვეტილებას. დღეს საქართველოს სახელმწიფო რეალურად მაქსიმალურად ზრუნავს ჯარისკაცებზე და სათანადოდ აფასებს მათ. ეს გამოიხატება არამხოლოდ წვრთნის, არამედ განათლების და სხვა პროფესიული უნარჩვევების განვითარების პროგრამებშიც. 2013 წელს შეიქმნა თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვის ახალი დოკუმენტი, რომელიც ჩვენი შეერაღებული ძალების განვითარების ძირითად მიმართულებებს განსაზღვრავს. საქართველოს აქვს ამბიცია გადავიდეს სრულიად პროფესიულ ჯარზე. მიმდინარეობს მუშაობა ახალი ეროვნული სამხედრო სტრატეგიის შექმნაზე. ევროპული და ევროატლანტიკური როდესაც საუბრობთ თავდაცვაზე და ჩვენს გეგმებზე ამ მიმართულებით მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფება არ არის მიმართული რომელიმე სახელმწიფოს წინააღმდეგ. ჩვენი მიზანია თანამშრომლობა და არა კონფრონტაცია. ჩვენ არასდროს დავაყენებთ საფრთხის ქვეშ ჩვენი პარტნიორებისა და მეგობრების უსაფრთხოებას, მაგრამ ყოველთვის მზად ვიქნებით დავიცვათ ჩვენი საერთო უსაფრთხოება და კეთილდღეობა. აი მოკლედ ის რისი თქმაც მე თქვენთვის მინდოდა. ცხადია, ჩვენი შეხედულებები და შეფასებები შეიძლება განსხვავდებოდეს. მე მივესალმები დებატებს ამ საკითხების ირგვლივ. მე მივესალმები იმ განსხვავებულ პოზიციებს, რომელიც შესაძლებელია იყოს ჩვენ პოზიციასთან მიმართებაში, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში არასდროს არ დადგება კითხვის ქვეშ ის, რომ სახელმწიფოს მოქალაქეთა წინაშე აკისრია დემოკრატიის,
მშვიდობის, უსაფრთხოების, კეთილდღეობის, თანასწორობის, უზრუნველყოფის უდიდესი პასუხისგებლობა. ვინაიდან სწორედ ასეთი არის დემოკრატიული სახელმწიფო, ასეთი არის ჩვენი ქვეყნის ტრადიცია. მადლობთ.